ამ კარს მიღმა პასუხის ნიმუშებია. გამარჯობა. ვისაუბრებ სტრუქტურის შესახებ. თუ როგორ უნდა უპასუხოთ პაციენტის შეკითხვებს, რომლებიც ჩემს 5 პლატფორმაზე დაიდება ხოლმე პერიოდულად. იქნება 100 ლარიანი, 1000 ლარიანი და ასე შემდეგ შეკითხვები. მოდი დავსვამ რამდენიმე შეკითხვას და ნიმუშის სახით ვუპასუხებ. მოდი დავიწყოთ. კალათაში განთავსებულია ამობრუნებული ქოლგა და კალათის გვერდით ერთი მაღალყელიანი ფეხსაცმელი. დაასაბუთე კავშირი მათ შორის. და პასუხი. კალათაში სულ განთავსებულია 4 ქოლგა. აქედან ერთია ამობრუნებული და კალათის ირგვლივ 4 წყვილი ფეხსაცმელი, საიდანაც მარტო ერთია მაღალყელიანი. ამგვარად, ამობრუნებულ ქოლგასა და მაღალყელიან ფეხსაცმელს შორის კანონზომიერი კავშირია. ის რომ ორივე მათგანი არის განსხვავებულ პოზიციაში. ამგვარად, მე ვიპოვე წმინდა სიმეტრია მათ შორის. სხვა სიტყვებით, იპოვე წმინდა სიმეტრია მათ შორის. ესეც შეიძლება ითქვას და დაასაბუთე კავშირი მათ შორის, ესეც. ასე რომ ერთი და იგივეს ნიშნავს, სინონიმებია ამ შემთხვევაში. მოდი შემდეგი ნიმუში. დაასაბუთე კავშირი ნახატზე გამოსახულ ცხენს და მაგიდასთან განთავსებულ ორ ადგილიან სავარძელს შორის. და მოდი მოვისმინოთ პასუხი. ნახატზე განთავსებულია 4 ცოცხალი ორგანიზმი. აქედან 3-ია ადამიანი. ამგვარად, ცხენი განსხვავებულ პოზიციაშია იმით, რომ ერთადერთია მეოთხე ცოცხალი ორგანიზმია, რომელიც განსხვავდება დანარჩენი 3-ისგან. დანარჩენი 3 მსგავსია. ეხლა სავარძლები. მაგიდის ირგვლივ განთავსებულია 4 სავარძელი. 3 ერთადგილიანია. მეოთხე განსხვავებულ პოზიციაშია იმით, რომ ერთადერთია, რომელიც არის ორადგილიანი. ამგვარად, ორადგილიან სავარძელსა და ნახატზე გამოსახულ ცხენს შორის არის კანონზომიერი კავშირი. მე ვიპოვე წმინდა სიმეტრია მათ შორის, ორივე მათგანი არის განსხვავებულ პოზიციაში. ეს არის სრული პასუხი. სხვა შემთხვევაში მარტო შეჯამება არ ჩაითვლებოდა სწორ პასუხად. შეჯამება ესეთი, რომ სწორი პასუხი დაუშვათ გამოგზავნა ავტორმა ვიდეო რგოლის სახით პირადში ესეთი პასუხი, რომ სადაც ამბობს, რომ ცხენსა და ორადგილიან სავარძელს შორის კანონზომიერი კავშირია და მორჩა. ანუ ეს შეჯამებაა. თავარი აქ დასაბუთებაა. დასაბუთების გარეშე მხოლოდ შეჯამება პასუხად არ ჩაითვლება. სხვა შემთხვევაში ხო ფიზიკის საკონტროლოს დაემსგავსებოდა, სადაც დაზეპირებული გაქვს ფორმულა და გაუცნობიერებლად იყვან მაგალითებს ან ხსნი ამოცანებს. ოკეი, მოდი ერთი ბოლო ნიმუშიც და ამით დავასრულოთ. ეს ცოტა რთული ნაწილია. კარზე გამოსახულია სამთავიანი ძაღლი. და მაგიდაზეა განთავსებული ერთი პოლიეთილენის ჭიქა. დაასაბუთე კავშირი პოლიეთილენის ჭიქასა და სამთავიანი ძაღლის ტანს შორის. ეს ცოტა რთული შეკითხვაა.